ეს ზეთას ეკოტურისტული ბანაკია, რომელიც საქართველოში, ყაზბეგში, სოფელ ჯუთაში ზღვის დონიდან 2300 მეტრის სიმაღლეზე მდებარეობს. ბანაკი 4 წელია ფუნქციონირებს და მას უამრავი ქართველი და უცხოელი ტურისტი სტუმრობს. მთელი ბავშვობა ვიყავი ხოლმე აქეთ არდადეგებზე და რაღაცნაირად რო ხედავდი, რომ ძალიან ბევრი ხალხი მოძრაობდა, ძალიან ლამაზი ადგილი იყო. გადავწყვიტეთ, რომ გავაკეთებინა ესეთი ბანაკი. გავაკეთეთ 2009-ში. და მუშაობთ 4 წელია, ძირითადად ყავს უცხოელები, სტუმრები და ქართველებიც უკვე დავიმეგობრეთ. ბანაკი ზეთა ტურისტულ მარშრუტზე მდებარეობს, რომლის გავლითაც ტურისტები ჭაუხების მთიან მასივში ადიან. ამიტომაც იგი ალპინისტებისთვის და სამთო ტურისტებისთვის ყველაზე მიმზიდველი ადგილია. ამ ტურისტული მარშრუტის გავლით შესაძლებელია როშკაში, აბუდელაურის ტბებზე, გუდანში და ხევსურეთში გადასვლა. ჩვენი ბანაკი არის ტურისტულ ბილიკზე, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მთავარ ბილიკზეა ხევსურეთისკენ. და მაგის მანდიდან გამომდინარე, ცხენის ტურები, ველოსიპედით ტურები, ისე ჭიუხებში ამსვლელები, ალპინისტური ბანაკები, ძალიან ხშირი სტუმრები არიან ჩვენი. და ჩვენი სტუმრები ძირითადად მიდიან ხოლმე შატილანდეც კი. ზეთას ტურისტულ ბანაკში ტურის შესაძლებლობა აქვს ღამე გაათიოს კარავში ან ხისგან აშენებულ პატარა სახლში. მიიღოს ყველანაირი მომსახურება და დააგემონოს ქართული ტრადიციული სამზარეულო. ჯუთა ეს შესანიშნავი და ძალიან ლამაზი ადგილია. ჩვენ მწვერვალიდან მოვდივართ და გადავწყვიტეთ აქ დავისვენოთ. ცხელი სადილე მივირთვათ. უკვე დავლეთ ბალახებისგან მომზადებული ჩაი, რაც ძალიან სასიამოვნო და გემრიელი იყო. მომწონ საქაურობა. უკვე ვიყავი ბათუმში, ყაზბეგში. დღეს აქ დარჩენას ვაპირებ. იმედია საქართველოს კიდევ ვესტუმრები. ეკოტურისტულ ბანაკში თავდაპირველად მხოლოდ საკემპინგე ადგილი არსებობდა. უკვე 1 წელია, რაც იქ ხის სახლი აშენდა, სადაც 3 საძინებელი ფუნქციონირებს. თითო საძინებელი გათვლილია 6 ადამიანზე, ხოლო შიდა ინტერიერი მოწყობილია ბუნებრივი მასალით. ყველა საძინებელს პატარა აივანი აქვს, საიდანაც არაჩვეულებრივი ხედები იშლება. ეს არის ჩვენი კოტეჯი, ხისგან აშენებულია. ადგილობრივი ქვა გამოვიყენეთ სიპი სილამაზისთვის. სულ გავაკეთეთ 3 საძინებელი. ეს მოხდა შარჩან შემოდგომაზე. და ამ 3 საძინებელში არის განთავსებული 17 ადამიანზე არის გათვლილი, მთლიანად სულ არის 17 საწოლი. აქედან მხარეს გვაქვს საკემპინგი ადგილი, პრინციპში თელეზოში შეიძლება კარვების გაშლა. ეს იყო ჩვენი ძირითადი გასაჩერებელი ადგილი თავიდან სანამ სახლი გვექნებოდა. ისე რომ აქ როგორც წესი არის ხოლმე კარვების ქალაქი პატარა. და რაც ყველაზე მთავარია, ზეთასთვის ეს არის ჭიუხები, ეს არის კლდოვანი მასივი, რომელიც ძალიან პოპულარულია როგორც თავისი ვიზუალობის გამო, ისე ალპინისტებისთვის გამოიყენება. მარშრუტებისთვის, ალპინისტური ტრენინგებისთვის. აქეთ გვაქვს პატარა ტბა, რომელიც ჩვენ მოვაწყეთ ხელოვნურად, შემოდის ბუნებრივი ნაკადული, ეს ამოვჭერით ხელით და გვინდა რომ მომავალში მოვაწყოთ დაბლაქვით და რაღაცა უფრო მოვაპირკეთოთ და დაფოლში გამოვიყენოთ დასვენებლად. ზეთას ტურისტულ ბანაკში ჩასულ სტუმრებს საშუალება ეძლევა ცხენით გაისეირნონ, დაათვალიერონ ალპური მდელოები, ციცაბო კლდეები და ისარგებლონ ველობილიკებით.